Демонструва сакмеши бралдебулма Годерзи Тевзадзе мувадошим шилоба дайцко из тавсу данашаулод мичнев. Тевзадзе амдроистуис кутайсис меоре сажжахсулабис дацасебулебашим попеба. Рачехебе стурвас оджахсисини бралдебулис дакаобис миухедеват гамаптхелебели акциз гамартвас хвал самтрадис районули полиции шенобастан майнц гегмамен. Сторе диким попеба. Ахла Ирма Чоладзе да из муамбис этарши чагвартвеба. Მიუხედავად იმისა, რომ თემურ სტურუას საქმეში ბრალდებული გოდერძი თევზაძე უკვე დაკავებულია, თემურ სტურუას ნათესავები და ოჯახის წევრები სამტრედიის რაიონული პოლიციის შენობის წინ ხვალ გამაფრთხილებელი აქციის გამართვას მაინც გეგმავენ. ისინი შინაგან საქმეთა სამინისტროსგან და პროკურატურისგან მოითხოვენ, გოდერძი თევზაძესთან ერთად დაკავებული იყოს ყველა ის პირი სამტრედიის რაიონული პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც მათი თქმით თემურ სტურუაზე და სამტრედიის რაიონის სოფლებში მცხოვრებ სხვა ახალგაზრდებზე ზეწოლასა და შანტაჟს ახორციელებდნენ. Და კიდევ ერთი ინფორმაცია თემურ სტურუას ბიცოლა დარიკო ჯაში გოდერძი თევზაძის ადვოკატს ლედი ტუკვაძეს თვალისწამებლური განცხადებების გაკეთებაში ადანაშაულებს. დარიკო ჯაში აპირებს, რომ ლედი ტუკვაძის წინააღმდეგ ამდენ სარჩელით სასამართლოს მიმართოს. Мне рада, что чабарда дамнашавия, да унда чабарда, сабара унда экна. Из тависи адвоката за кидо. Магаз рауплеба, груаса саджарот, са телевизиот, лапарекос, мы сами швили, мы сдеба, бичеби. Рауплебит макенев, мы маги шаурац хоп. Мы ту давашаве, мови хаде киде, сажжели. Арц там имали, да арц, кодерция савит у намусот армок цевулвар. Рачехеба бралдебулс დაცვის მხარის ინფორმაციით გოდერძი თევზაძე დღეიდან უვადო შიმშილობას იწყებს. ლედი ტუკვაძის თქმით გოდერძი თევზაძე თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აპირებს, რომ ყველა ღონეს მიმართოს საკუთარი უდანაშაულობის დასამტკიცებლად. ლედი ტუკვაძე მიმართავს შინაგან საქმეთა მინისტრს უზრუნველყოს გოდერძი თევზაძის ოჯახის უსაფრთხოება, ვინაიდან მისი თქმით გარდაცვლილი თემურ სტურუას ბიცოლა დარიკო ჯაში აპირებს პროვოკაციები მოაწყოს თევზაძეების ოჯახის წინააღმდეგ. Бушино გამოაცხადა შიმშილობა, გადაყვანილი იყო ნომერ 2 საპროფილეში. Ჩვენ აგობს ძალიან მყარი, უტყუარი მტკიცებულებები. Ალბათ ხვალგახდება ექსპერტიზის, სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა საჯარო. Რაც შეეხება ქალბატონ დარიკო ჯაშის ისევ კიდევ ერთ გამოხატულ მუქარას, ჩვენ მზადა ვართ მოვისმინოთ მისი არგუმენტები ამასთან დაკავშირებით. Да საინტერესოა ყველაზე მთავარი ჩემთვის, რომ რამდენი აქ შეაფასებს ის მორალურ კომპენსაციას, იქნება თუ არა ის 62 ლარი ან მეტი ან ნაკლები, რომელიც მას აიღო ქალბატონი ნონა ჯოჯუადან მისი ძმისშვილის გადმოსვენებისთვის. Ჩვენ მიმართავთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროს უზრუნველყოს თავზაძეების ოჯახის უსაფრთხოება. Да, ასევე უზრუნველყოს ჩვენი უსაფრთხოებაც. Мы შეგახსენებთ, რომ თემურ სტურუას საქმეში ბრალდებული გოდერძი თევზაძე პროკურატურას გუშინ საღამოს ჩაბარდა ძებნილი ბრალდებული დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურაში ადვოკატთან ერთად საღამოს 9 საათზე გამოცხადდა და რამდენიმე წუთში უკვე გოდერძი თევზაძე დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურიდან ქუთაისის ნომერ 2 სასჯელახსრულების დაწესებულებაში გადაიყვანეს. Რაც შეეხება სასამართლოს ხდომას, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის მიხედვით ჩაბარებიდან 48 საათის მანძილზე უნდა ჩაინიშნოს სასამართლოს ხდომა, სადაც მოსამართლე გადაწყვეტს, დარჩეს თუ არა ძალაში წინასწარი პატიმრობა თუ გათავისუფლდეს გოდერძი თევზაძე სასამართლო დარბაზიდან. Თუმცა აღნიშნული შუამდგომლობით პროკურატურას საქალაქო სასამართლოსთვის ამდრომდე არ მიუმართავს. Ირმა ჭოლაძე საუბრობდა სამტრედიდან.